Nice to see you. Prime Minister, pleasure. Άμα μου δείτε, ευχαριστώ. Άγια Καλά, Γιώργη. Ζέγγι, μου χαρκτά που την θέλει ρωά κιλόμετρης. Τα σούλευα για η Μιζα Φινάνσεβη. Οπότε, έτσι θέλει τσικά κιλόμετρια είναι μοναπετικά μου είπα. Με ωραίο τίταν, σοφλιο πάντης τα φινάνσεβη, τα σοφλιο πάντης χαρτατζερίτ, μου χαρκτά ίσρομ. Κάμου καλύτες, τα όματε και τσαβάμιση κουάντζι. Άμα τσαχόλευα, μου είχαν πλειένα του 500 κιλόμετρη, καθώσνα. Μοτρεύω. Ήα, χάκηταν, τσαβούα. Σουγάμψη, τα κτζελδεύα, μοτρεύω, εσά ρε ουκέριτο. Εσείς μονακοτή, αμφιέμα, την πόφε το εντερζέ. Καφόντευα, χάω τσεγνωνεύω, ως τα σου διτουιάρι, τα κουάλι συνεύγουλη. Ყველაზე მნიშვნელოვანი აქრა არის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის აქ, რომ ეს 13 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომლისგანაც 11 კილომეტრი არის სრულად ოთხზოლიანი, 2 კილომეტრი დროებით ოქტომბრის ბოლომდე არის ორზოლიანი. ეს არის უმნიშვნელოვანესი რატო, ეს არის ხაშური შემოვლითი გზა. ახლა მოგეხსენებათ, ხაშურში რა ხდებოდა ეკოლოგიურად, ტრაფიკის თვალსაზრისით. ხაშური იყო ჩვეულებრივი სატრანზიტო ქალაქი. დღეს ახლა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი რატოა და რატო ვჩქარობდით აი ამ წვიმაში ახლა ამის გახსნას. დღეს უკვე გზა გახსნილია და დასავლეთი აღმოსავლეთის ჩქაროსნულ მაგისტრალზე ადამიანებს აღარ მოუწევთ ხაშურის გავლა. ხაშურლებისთვის ეს რა არის? პირველ რიგში ეს არის უსაფრთხოება, მოგეხსენებათ, ეს იყო კატასტროფული ტრაფიკი და მოძრაობა ხაშურში, საცობებს თავი რომ დავანებოთ, უმნიშვნელოვანესია, რა თქმა უნდა, ეკოლოგიაც. მოკლედ, აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი დღეს გაიხსნა. ეს არის ხაშურის შემოვლითი, რომელიც არის პირველ რიგში ხაშურლებისთვის და რა თქმა უნდა მთელი საქართველოს. მოგეხსენებათ, ახლა ვინც მოძრაობს ამ და ახლა შებულებების სეზონია და ყველა მოძრაობთ, ხედავთ რამდენად მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს აღმოსავლეთ-დასავლეთ ქაროსნულ მაგისტრალზე. წელს ჩვენ უკვე გავხსენით ქუთაისის შემოვლითის 19 კილომეტრიანი მონაკვეთი, ისევე როგორც ჯაპანა ლანჩხუთის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი, მაგრამ წელს არის ყველაზე მასშტაბური გახსნები, 70 კილომეტრი საბოლოო ჯამში გაიხსნება და ყველაზე მასშტაბური სამუშაოები, რაც აქამდე ყოფილა აღმოსავლეთ-დასავლეთის მონაკვეთზე. აქ ხო მეგობრებო, როგორც კი მაგალითად აი რიკოთი დასრულდება, ჩვენ ხარისხობრივად მივიღებთ ახალ ქვეყანას. ეს იქნება სულ სხვა მობილობა, ეს იქნება სულ სხვა ხარისხობრივად ეკონომიკური შესაძლებლობების ქვეყანა და ამას აქვს უდესი მნიშვნელობა. მოგეხსენებათ, რომ წელს ამ 70 კილომეტრის ძირითადი მონაკვეთები რა არის? ეს არის ხაშურის შემოვლითი, ქუთაისის შემოვლითი სრულად და ეს ჯაპანა ლანჩხუთის. მიმდინარეობს ასევე ბათუმის შემოვლითზე მუშაობა და 2022 წლისთვის ჩვენ სხვა ქვეყანაში ვიცხოვრებ. როგორც შევპირდი ჩვენ მოსახლეობა, ჩვენ ზაფხულის ბოლოს შევძელით ამ გზის ძირითადი ნაწილის გახსნა. ეს არის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც აკავშირებს ჩვენ არსებულ ზემოოსიაურის, აგარ ზემოოსიაურის მონაკვეთს, უკვე ზემოოსიაურის ჩუმათელეთის მონაკვეთს და როგორც ნახეთ, ეს არის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი, თუმცა კილომეტრ ნახევარი აქ არის ჯერ ორზოლიანი მოძრაობა, რომელიც უკვე სრულად დასრულდება და გახდება ოთხზოლიანი ოქტომბერში. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი მოქალაქეები ძალიან ინტენსიურად სარგებლობენ ამ გზით, შავი კურორტების, შავი ზღვის კურორტების მიმართულებით და ჩვენი შიდა ტურიზმის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ამ გზის გახსნა. მთლიანობაში მინდა ვთქვა, რომ გზა არის ძალიან საინტერესო, გვაქვს ორი ძალიან დიდი ხიდი, ერთ-ერთი ხიდი არის გამორჩეული, მათ შორის ძალიან მაღალი, ყველაზე მაღალი ბურჯებით საქართველოში, თუმცა მნიშვნელოვანია არის პირველ რიგში არამხოლოდ მისი საინჟინრო სირთული ან თავისებურებები, არამედ რა თქმა უნდა ის უსაფრთხოება, ის მოძრაობის ახალი სტანდარტი, რომლის საშუალებასაც ჩვენ ასეთი ტიპის გზები გვაძლევს. სოფლიო ბანკის დაფინანსებით იყო შესრულებული 5 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელსაც ჩვენ ყველანი ვხედავდით ზემოოსიაურის ჩუმათელეთის პირველი 5 კილომეტრი, თუმცა ჩვენ მის გამოყენების შესაძლებლობა არ ჰქონდა, სანამ არ დასრულდებოდა აღნიშნული მონაკვეთი, რომელიც უკვე ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ და ევროკავშირის თანხებით იქნა დაფინანსებული და უკვე 2 კილომეტრიანი დამატებითი კილომეტრიანი მონაკვეთიც ასე უკვე სოფლიო ბანკი დაგვეხმარა იმისთვის, რომ ჩვენ ეს 7 კილომეტრი დამატებით შეგვევსო ჩუმათელეთის კვანძამდე. როგორც ასევე ხედავთ და ყველა ეს ადამიანი, რომელიც ამ გზით ისარგებლებს, დაინახავს, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ამ გზის მშენებლობას. შემდგომი მონაკვეთი იქნება უკვე ჩუმათელეთამდე და უკვე ჩუმათელეთიდან ეს გზა გაგრძელდება რიკოთის მონაკვეთით და შესაბამისად უკვე 2022 წელს ჩვენ შევძლებთ თბილისიდან ჩავიდეთ უკვე რიკოთის მონაკვეთის გავლით, ვისარგებლოთ მათ შორის ქუთაისის მაგისტრალით და ასევე სამტრედია გრიგოლეთის პირველი მონაკვეთით და მეორე მონაკვეთით, რომელიც უკვე იქნა გახსნილი. მთლიანობაში ჩვენ წელს
უკვე გავხსენით 46 კილომეტრი ახალი საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალი დასავლეთ აღმოსავლეთის მაგისტრალის 46 კილომეტრიანი მონაკვეთი არის გახსნილი დღის მდგომარეობით. წლის ბოლომდე ეს რიცხვი გახდება, ანუ გაიზრდება 70 კილომეტრამდე, თუმცა 21 წელსაც გაისადაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გეგმები, კერძოდ ბათუმის შემოვლითი გზა გაიხსნება, გაისად და ასევე სამტრედია გრიგოლეთის პირველი მონაკვეთი, ანუ ქუთაისის შემოვლითი გზით ჩვენ სრულად შევძლებ რომ ვისარგებლო წლის ბოლომდე და გაისად ჩვენ უკვე დავამატებთ კიდევ დამატებით 15 კილომეტრიან მონაკვეთს, რომელიც უკვე დაუერთდება ჯაპანა ლანჩხუთის მონაკვეთს. ანუ ამდენად უკვე გაისად ჩვენ შევძლებთ ძალიან დიდი მონაკვეთებით ახალი მონაკვეთების დამატებას. 34 კილომეტრიანი მონაკვეთის ახალი საერთაშორისო მაგისტრალის მშენებლობა დასრულდება დამატებით 2021 წელს, თუმცა 21 წელს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დამატებითი ახალი გზა გვაქვს. ეს არის საჩხერე რაჭის გზა, რომელიც უკვე პრაქტიკულად ძალიან ინტენსიურ რეჟიმში წელსაც შენდება. ამ გზასაც გამოყოფ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის საერთაშორისო მნიშვნელობის მაგისტრალი, მაგრამ 51 კილომეტრი ახალი გზის მშენებლობა, რომელიც ჩვენ ორ ძალიან მნიშვნელოვან რეგიონს აკავშირებს ერთმანეთთან, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც შიდა ტურიზმისთვის, ასევე ამ რეგიონის განვითარებისთვის, ასევე ყველა იმ დასახლებული პუნქტების ადამ მცხოვრები მოსახლეობისთვის, რომელიც მანამდე ბევრად უფრო რთული ანგზელი გზით სარგებლობდა. ამდენად სამშენებლო თვალსაზრისით, იმ კაპიტალური განახარჯების, ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით გაკეთებული ინვესტიციები ამ წლების განმავლობაში, როგორც ხედავთ, უკვე კონკრეტული შედეგებით სრულდება. ძალიან დიდი ნაწილი, 70 კილომეტრი, ეს არის რეკორდული რაოდენობა, ისტორიული რაოდენობა მონაკვეთი გზის, რომელიც ერთ წელიწადში შევძელით, რომ გაგვეხსნა და გაისად, როგორც უკვე აღნიშნე, დაგვემატება 34 კილომეტრი საერთაშორისო მაგისტრალი და 51 კილომეტრი რეგიონული საჩხერე რაჭის გზა.